გამარჯობათ. თქვენი ძირითადი მოთხოვნები ამ ეტაპისთვის რა არის, რომ მოლაპარაკება გაგრძელდეს და დაგვიმდეთ დიალოგით მამიდასთან? ჩვენი ძირითადი მოთხოვნებია ის, რაც ერთი თვის მანძილზე იყო. ჩვენ არ ვცვლით არაფერს. არის რამდენიმე ვარიანტი ჩვენი წინადადებების, იცით რომ ერთიანი ერთ საკითხთან გაერთიანებული სხვადასხვა მსოფლმხედველობის და ბიოგრაფიის პოლიტიკური პარტიები ვაყენებდით ჩვენს მოსაზრებებს. დაახლოებით 4 ვარიანტი გვაქვს ჩვენ საარჩევნო სისტემის ცვლილების და ჩვენ უკვე რამდენიმე კარგახანია შევთავაზეთ ეს ხელისუფლებას. ხელისუფლება პრაქტიკულად ვერანაირ პასუხს ვერ ფსემდა, უფრო მეტიც მათ დაიწყეს ერთი მიმართულებით მოლაპარაკებების პარალელურად ადამიანების დაკავება და აქედან გამომდინარე იყო, რომ ჩვენ შევწყვიტეთ მოლაპარაკებები. ამიტომ, როდესაც საუბარია მოლაპარაკებებზე, თუ ვინმე უნდოდა მისი ჩაშლა, ეს არის დღევანდელი ხელისუფლება. აქედან გამომდინარე, ну, ეცით ახლა ერთი არის, არ შეიძლება 10000 ჯერ ერთი და იგივე ვილაპარაკოთ ერთთვის მანძილზე ციფრებით. 150 ჩვენ არ გვაწყობს. არ გვაწყობს, იმიტომ რომ ისევ და ისევ ვიმეორებთ, ეს იძლევა საშუალებას იმისას, რომ ცირემ ხარდაჭერის კონე პოლიტიკურმა ძალამ თქვა 20-22%, 25 დააგროვოს, ისევ მივიდეს უმრავლესობაში. ამიტომ ჩვენ თავაზობთ, ჩვენ შევთავაზეთ ერთი პროპორციულთან მაქსიმალურად დაახლოებული ვარიანტი, შერეული, ну, გერმანულ მოდეც ვარ ქვით, მაგრამ უფრო ქართული სინამდვილიდან გამომდინარე თქვათ, მეორე არის 100-120-ზე, გარდა ამისა ბარიერის შემცირება, გარდა ამისა პოლიტიკური დევნის შეწყვეტა, გარდა ამისა ეუთოოდირის მიერ შემოთავაზებული და გათვალისწინებული ჩვენი წინადადებებიდან გამომდინარე გათვალისწინებული მთელი რიგი ტექნიკური ნიუანსების მოგვარება, როგორც არის ოლქებთან დაკავშირებით, როგორც არის იგივე საჩივრების განხილვა, როგორც არის CSKO-ს შემადგენლობა, ადმინისტრაციის ჩაურევლობა და სხვა. გარდა ამისა, ჩვენ პირველი ვარიანტი იყო კიდე, თუ ვეუბნებოდით ხელისუფლებას, თუ მაინც და მაინც გაქვთ ახირება მაჟორიტარული სკი ბატონო იყოს, მაგრამ გთავაზოთ მრავალ მანდატიან მაჟორიტარს. უამრავი ვარიანტია. დიახ. ჩვენ ეს სიობრივად ხა გვარობრივად მე აქ ალბათ არავერ ჩამოთვი და არ ჩამოთვი რამდენიმე ადამიანია ისინი, ვინც სხვადასხვა მიზეზებით ოღონდ დაუმტკიცებლად იქნენ დაკავებული 20 ივნისის საქმეზე, ვერაფერი ვერ უმტკიცდებათ, მხოლოდ პოლიტიკ, მხოლოდ პოლიციელების ჩვენებიდან გამომდინარე. ეს არის, რაც შეეხება, მე ვიცი, რასაც გულისხმობთ ამ კითხვაში, რაც შეეხება გიგიგულავას 2012, 2013, 14 წლებში, რა თქმა უნდა, ის იყო თანამდებობრივი გადაცდომა, როდესაც გაფლანგული იქნა არამიზნობრივად ის რამდენიმე მილიონი, 53 მილიონი, 52 მილიონი, მაშინ არ შეიძლება საუბარი ყოფილიყო პოლიტიკურ დევნაზე, მაგრამ ეხლა, როდესაც ადამიანი მონაწილეობდა პოლიტიკურ დისკუსიებში, საუბრებში და მოლაპარაკებებში და უცბად ახსენდება ხელისუფლების რვა წლის თავზე ეს და იჭერ მას და აკავებ მას იგივე საკითხზე, მოსმენის გარეშე, მისი ვაქილის დასწრების გარეშე და მრავალი სხვა მიზეზი კი გავიხსენოთ, აეროპორტში ოღონდ არ წასულიყო და რეგისტრები თუ ციუდოისტები დაახვედრეს, რომ პასპორტი ჩამოერთვა და სხვა. ეს არის პოლიტიკური დევნა, ანუ პოლიტიკური პატიმრის სტატუსი შეიძლება ამ შემთხვევაში მივანიჭოთ. აუცილებლად ამას ვამბობთ ჩვენ უპირველეს ყოვლისა და ამას ამბობენ და დაასტურებს ამერიკელი კონგრესმენებიც, ამბობენ სენატორებიც, ევროკავშირი, ევროპარლამენტარები, იმიტომ რომ დრო იქნა შერჩეული აბსოლუტურად არასწორად და მეორე ცერტი არაობიექტურობა, იმიტომ რომ თუ დაჭერა გინდა და დაგაეკეთებინა ვიგიშლიდა. უბულავა და 20 ივნისის საქმე. დიახ. ამ თემაზე ბჭყალებში ვიხმარ ვაჭრობა, ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს სია უსასრულოდ გაიზრდება კიდევ, იმიტომ რომ განვითარებული შუმა თქვა, რომ ვინც აქ არის, ყველა პოლიტმატიმარია და ეს კარები უნდა გაიყოს. არა, ესე არ არის. ჩვენ ესე სათითაოდ მუხლობრივად არც ეს არ საკითხს არ ვიხმარ, ჩვენ განვიხილოთ საკითხს კომპლექსურად. უპირველეს ყოვლისა, ეს არის იმ ვარიანტების ვარიანტებზე წამოსვლა, რაც ჩვენ უკვე რამდენხანია შევთავაზეთ ხელისუფლებას და ევროკავშირის ელჩებსაც და შეერთებულ შტატებისაც უდევს ჩვენი ვარიანტები. მეორე არის
ის რაც გითხარით საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით, კიდევ მთელი რიგი ცვლილებები და პოლიტიკური დევნის შეწყვეტა. ახლა იმ სიას როგორ დავდევთ, მარცხნივ თუ მარჯვნივ, ამას მნიშვნელობა არ აქვს, ესე დაკონკრეტებას. არ ვიცი, ახლა ამ თემაზე ჩვენ ესე გრძელი რამდენი კაცი შევა და არ შევა ზუსტად ამაზე, ეს არის ძალიან, ეს არის წვრილმანი. ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია ეს ადამიანები გარეთ გამოვიდნენ, მით უმეტეს თუ კი ვერაფერს ვერ უმტკიცებ, მაგრამ ესე სათითაოდ მუხლობრივად განხილვა არ იქნება, იქნება კომპლექსურად ისე, როგორც ჩვენ ეს მთელი საკითხების აკიდო დაუდეთ მაგიდაზე და მე ვიცი ძალიან ცდილობს ხელისუფლება რომ რაღაცი დაიქსაქსოს, ვიღაცას ხალხე მოელაპარაკოს, ევაჭროს პოლიტიკურად თუ არაპოლიტიკურად, არ ვიცი როგორ ცალკეული საკითხების შეტანა ამოტანაზე, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, გამგებმა გაიგოს რომ კომპლექსში უნდა იქნას ეს საკითხები განხილული. რას ქვია? მოდით ესე ვთქვათ, მე თავიდანვე თქვი, როდესაც გახმაურდა ეს, გირჩა რეხება, გირჩმა თავიდანვე, როგორც კი ამის შესახებ ბატონმა კალაძემ თქვა, თქვა რომ დიახ, მე ჩვენ მონაწილეობით, მაგრამ ჩვენ გვაქვს ეჭვი არ მინდა ისე თქვა, ანალიზის შედეგად ერთ-ერთი ვარაუდი რომ ხელისუფლება აპირებდა ეს მისი სტილია საიდუმლოდ შეხვედრებს, მაგრამ როდესაც გაუხმაურდათ მას, მე გამოვიდა გენერალ მდივანი მათი და თქვა რომ ჩვენ ვაპირებთ სათითაოდ შეხვედრასო. რა თქმა უნდა უარყოფითა და რატო? იმიტომ რომ არსებობს არა ხელისუფლებასთან ჩვენ სავაჭრო არფიარებას არ გვივაჭრი არასოდეს და არც ვაპირებთ შემდგომ. არის ერთადერთი ფორმატი, რასაც რაზეც ჩვენ მოვილაპარაკეთ ყველა, ვიმეორებ განსხვავებული ხედონ სოფხედველობის და დამოკიდებულების პარტიები. ა დავდექი ჩვენ სპირად ემოციებზე და ბიოგრაფიებზე და დამოკიდებულებაზე ზევით, იმიტომ რომ ერთი უნიშნულოვანი საკითხია მოსაგვარებელი და არსებობს ეს მაგიდა. თუ იქ არ მოდის ხელისუფლება, ჩამოყალიბებული გვაქვს, ჩამოციქციკებული გვაქვს ჩვენ, ჩვენი მოთხოვნები, წაიკითხონ, განიხილონ, ძალიან კარგად იციან ეს ყველაფერი და გვაცნობონ ამის შესახებ თავიანთი დამოკიდებულება, მათი სახეების ხილვა დიდად არც გვახარებს, მოვლენ თუ არ მოვლენ, მეხუთე ხარისხოვანია ეს ჩვენთვის. და თვით თუ არა რომ ის განცხადება იყო კონსტრუქციულისკენ გადახრილი თუ კი დესტრუქციულისკენ და ეს არის თუ არა მოსახლეობის დაკვეთა და მოთხოვნა. რა თქმა უნდა, ჯერ ის მინდა თქვა ჩვენ ამ სუბიექტზე ჩვენ საერთოდ ძალიან ბევრს საუბრობთ და არ ამგონია რომ ის ფიგურა იყოს რომ ამდენს დროს კარგავდეთ მერაბიშვილზე საუბრით. რა თქმა უნდა, უარყოფითი დამოკიდებულება არის მისი პერსონისადმი, ჩვენი პირადად, ჩემი და პირადად ჩვენი და პოლიტიკური პარტიის მხრიდან მრავალი მიზეზების გამო. ჩვენ არ განვიხილავთ საკითხსაც კი რომ მასთან რატო უნდა იყოს დამოუკიდებლად შეხვედრები, მით უმეტეს ის პოლიტიკური ფიგურა არასოდეს არ ყოფილა, ის იყო ტექნიკური პრემიერ-მინისტრი და მაღალი თანამდებობის პირი, მაგრამ პოლიტიკური ფიგურა არ ყოფილა. რაც შეეხება იმ გამონათქვამს, ახლა არ ვიცი მე ციხიდან გამოვიდა ეგ ფსიქოლოგიურ სტრესში იყო თუ ცუდად იყო თუ კარგად იყო, ამას მე ვერ ვიტყვი, რაღაც არ ემჩნეოდა რომ დიდად იტანჯებოდა ის ციხეში, კარგად ნაჭამ ნასუკ და დაბანილ დავარცხნილი გამოუშვეს იქიდან, მაგრამ თვითონ ის განცხადება რაც მან გააკეთა გადატრიალება თუ როგორა თქვა დამხობის შესახებ, რა თქმა უნდა მიუღებელია და კიდევ 1000-ჯერ გავიმეორებ რომ განსხვავებული პოლიტიკური პარტიები იმერც საკითხთან საარჩევნო საკითხთან დაკავშირებით იმიტომ შეხედვართ იქ რომ შევთანხმდით ყოველგვარი ანტიკონსტიტუციური ქმედებები, ყოველგვარი შევარდნები, გამოვარდნები, გადატრიალებები უნდა წარსულს ჩაბარდეს. სხვა ჩვენ იქ გამორიცხულია რომ ამ ცნობიერების ან ამ განწყობის რომელიმე პოლიტიკური ფიგურა მიღებული იქნას იქ. მე ჩვენ ესე უყურებთ ამას, ამიტომ ეს მოცემულობა რომ ვიღაცამ რაღაცა გადაატრიალოს, გადაატრიალდეს საკუთარ ლოგინში, თუ ამას ამის სურვილი აქვს. ჩვენ ვიკითხოთ რა მერე ჩვენთან დაკავშირებით წელა საუბრობდა მაგათად გირჩიც იმაზე რომ ნა რადგან ამ მაგიდასთან ოპოზიციის შეხვედრებს პოლის ხმოფად განახ შეიკრიბნე ესეთ ადამიანებს რომელსაც ჰქონდათ განსხვავებული პოლიტიკური გემოვნება და პოლიტიკური ისტორია. რატომ არ არის შესაძლებელი რომ მერე ჩვენთან დაძლეს იმ მაგიდასთან? როგორ იქნება კიდევ ერთხელ ვამბობ, განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევთ ამ მერაბიშვილს, მაგრამ რა სტატუსი თუ ჯერთი არ ამგონია რომელი ჯერთი არ ვიცით სადმე, ვისთან მიდის, რასთან მიდის და ნაკლებად გვაინტერესებს და
არ ამგონია რომ თუ იმენ შეიკედლა რომელიმე პოლიტიკურმა ძალამ მათ ის მოავლინონ მოლაპარაკების მაგიდასთან. იცით, არსებობს რაღაცის დროებით გულისხმობ მე, ხოლო დროები დავიწყება ერთი დიდი ძირითადი მიზნისთვის, დროები დავიწყებას გულისხმობ მე, მაგრამ კიდევ არსებობს რაღაც მორალური კატეგორიები, მორალური ფასეულობები და მე ვგონებ არ უნდა სჭირდებოდეს ვინმეს მოიყოლიოს ეს პიროვნება მოლაპარაკების მაგიდასთან. თუ კი ვინმე განსაკუთრებით ეცდება მას, მაშინ პირდაპირ თქვას რომ მას არ უნდა იმ მაგიდასთან საერთოდ მოლაპარაკებები.